ilkesiniz. İyiye gideceğinden bu dostluğun benim için çok önemli. Onun için çok teşekkürler tekrar. Yani iyi olduğunu biliyorum. Ancak First, we are grateful that შეხვედრა ზეარერ თიმ ნიშნულოვანი საკითხი განვიხილეთ, რომლებსაც პირდაპირი გავლენა აქვს ჩვენს მოქალაქეთა კეთილდღეობაზე. რა თქმა უნდა, მოველით ურთიერთობათა კიდევ უფრო გაღრმავებასა და კონკრეტული შედეგების მიღწევას. მადლობა მინდა გადავუხადოს დასჯელოსხლებისა და პრობაციის სამინისტროს თურქულ მხარესთან ჩამოყალიბებული განსაკუთრებული ურთიერთობებისა და მჭიდრო მხარდაჭერისათვის.